ძე არის. ერთ-ერთი ყველაზე უფრო სასარგებლო პროდუქტი ადამიანის ჯანმრთელობისათვის. განსაკუთრებით რძის პროდუქტები, ისეთი როგორიც არის მაგალითად ყველი ან ქართული ტრადიციული მაწონი. და ისინი ნამდვილად მიჩნეულია ჯანმრთელობის ერთ-ერთ ყველაზე უფრო ახალშემწყობ ფაქტორად. მოდი ესე ვთქვათ, ადამიანის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ბავშვობიდან დაწყებული ღრმა ასაკამდე ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტია, თუნდაც გასტრონომიაში, იმიტომ რომ რძის ნაწარმს ძალიან კარგად ხშირად მოვიხმართ, ძალიან კარგი სასარგებლო და ბევრი კერძი კეთდება რძისგან. მუდმივად ვიყენებ ჩემს სამზარეულოში. ცილი ძალიან დიდი წყარო და ცილა როგორც ვიცით ეხმარება კუნთოვან მასას შენებაში, ასევე ძალიან კარგი არის ძვლის სტრუქტურის ჩამოყალიბებაში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ბავშვებში და შეიცავს უამრავ ვიტამინს და მინერალს. ძე მნიშვნელოვანი საკვები ნივთიერებების საუკეთესო წყაროა. თუმცა ის შესაძლოა იყოს საფრთხეშემცველი, თუ მიღებულია დაავადებული ცხოველისგან, არ არის პასტერიზებული ან შენახულია არასათანადო ჰიგიენურ პირობებში. ძე არის მაღალი საფრთხეშემცველი სურსათი, რომელშიც კარგი პირობებია მიკრობთა ზრდა განვითარებისთვის, თუ იგი არ ინახება სათანადო ტემპერატურულ რეჟიმში. ძე არის და უნდა იყოს საქართველოში სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოების ლოკომოტივი. ჩემი ოჯახისთვის არის მთავარი საზრუნავი და შემოსავლის წყარო. ბავშვებს ძალიან უყვართ. იმისგან ყველი კეთდება. კიდე სახელი, კიდე შოკოლადი ძიანი. ძალიან კარგია.